ენდურისხიძე გამართულ კონცერტზე, რომელიც დამოუკიდებლობის დღეს მიეძღვნა მაყურებლის მიყვანა ზურდიდის გამგეობის მიერ იყო ორგანიზებული და დაფინანსებული. სამეგრელოს მუნიციპალიტეტებიდან კონცერტზე მიიწვიეს საჯარო მოსამსახურეები და სკოლის მოსწავლეები. კონცერტი გუშინ სამუშაო საათებში გაიმართა, თუმცა ამის მიუხედავად სამსახურებიდან და სკოლებიდან კონცერტზე დასასწრებად ყველა გაათავისუფლეს. ზურდიდის საკრებულოს თავმჯდომარემ ლევან კონჯარიამ მაყურებლების გადასაყვანად უფასო ავტობუსებისთვის ბიუჯეტიდან თანხების გამოყოფაზე საუბარი არის ურვა. მთელი მოსახლეობა აქ არის, სამეგრელო აქ არის, საქართველო აქ არის, ენგურისხიდან. არავითარი დაფინანსება, არანაირი დაფინანსება. არ დაფინანსება უნდა რუხიდან აქ მეს, ქალაქის ცენტრიდან აქ მოსვლას, არანაირი დაფინანსება არ უნდა. გამგეობა მოგვიწვია, ვითხრეს, რომ ტარდება კონცერტი და თუ სურვილი გაქვთ, წამობრძანდით და მოვდივართ. ჩვენ გამგებელმა რუხით და წამოვდით ყველანი ერთად. რუხში იმართება კონცერტი და უნდა შევკრიბოთ როგორც კონცერტები, ბავშვები და წამოვედით. დასვენების დღე არ გვაქვს, მაგრამ რადგან ესეთი სიტუაცია წამოვიდა, რომ საზღვართან იმართება ესეთი ღონისძიება, წამოვედით დიდი სიამოვნებით სკოლიდან გამოგვიშვეს.